გორის მუნიციპალიტეტმა სპორტის განვითარებისა და ხელშეწყობის სააგენტოს თანამედროვე ტიპის ავტობუსები გადასცა. ავტობუსები მოემსახურება სააგენტოს აღსაზრდელებსა და უზრუნველყოფს მათ უსაფრთხო და კომფორტულ გადაადგილებას როგორც საქართველოს, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. სააგენტოში სხვადასხვა სპორტის სახეობას 3000-ზე მეტი მოსწავლე ეუფლება. ახალგაზრდა სპორტსმენები გასვლით ტურნირებში აქტიურად და წარმატებით მონაწილეობენ. გორის მუნიციპალიტეტმა შეიძინა ორი სატრანსპორტო საშუალება, ორი ავტობუსი, რომელიც გადაეცა IP სპორტის განვითარების სააგენტოს. აღნიშნული სატრანსპორტო საშუალებები მოემსახურება ჩვენი ბავშვების, ჩვენი ახალგაზრდების, სპორტსმენების შეკრებებზე, შეჯიბრებზე ტრანსპორტირებას. რა თქმა უნდა, აღნიშნული ტრანსპორტით გადაადგილება უფრო კომფორტული იქნება ჩვენი ბავშვებისთვის, ხელშეუწყობს უსაფრთხო იქნება უფრო. მოგეხსენებათ, რომ გორის მუნიციპალიტეტში რამდენად მნიშვნელოვანია სპორტის განვითარება და ჩვენი ახალგაზრდები აკეთებენ ყველაფერს, რომ სპორტი განვითარდეს. ჩვენ, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტი ხელშეუწყობს ჩვენი ბავშვების განვითარებას, სპორტულ განვითარებას, ცხოვრების, ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას ჩვენ მუნიციპალიტეტში და მინდა წარმატებები უსურვო ჩვენ ახალგაზრდებს, ჩვენ სპორტსმენებს და კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ მათ განვითარებას ხელი შევუწყოთ. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სპორტსმენებისთვის, იმ ახალგაზრდებისთვის, რომელიც ფეხს იდგამენ სპორტში და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმ სპორტსმენებისთვის, რომლებსაც სერიოზული შედეგები აქვს ჩვენი მუნიციპალიტეტის. გორი სპორტში ყოველთვის გამოირჩეოდა და ეს ნამდვილად ეკუთვნოდა და ეს მე ძალიან მიხარია, მინდა მიულოცო და წარმატებები უსურვო თითოეულ სპორტსმენს და თითოეულ გორელს. სპორტის სააგენტოს გადმოეცა გორის მუნიციპალიტეტის მიერ ორი ერთეული სატრანსპორტო საშუალება, რომელიც არის 35 ადამიანზე გათვლილი. ჩვენთან სააგენტოში არის 3000-ზე მეტი ახალგაზრდა სპორტით დაკავებული. ასე რომ მადლობას მოვუხდით ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული იყო ამ პროექტში. ჩვენი სპორტსმენები შეძლებენ უფრო კომფორტულად და უფრო კარგად გადაადგილებას საქართველოს ფარგლებს და მის გარეთ და ბევრ წარმატებებს უსურვებთ ჩვენ სპორტსმენებს.